ცოტა ხნის წინ გადაწყდა რომ 2015 წლის 12 აგვისტოს თბილისი და საქართველო პირველად ჩვენ ქვეყნის ისტორიაში უეფას სუპერთასის მასპინძელი იქნება. ეს გადაწყვეტილება დღეს კიევში უეფას აღმასრულებელი კომიტეტის ხდომაზე მიიღეს, რომელსაც საქართველოს ფეხბურთის ფედერაციის პრეზიდენტი ზვია ციჭინავა და გენერალური მდივანი რევაზ არველაძე ესწრებოდნენ. UEFA-ს კონგრესზე გაჩერდა და უკვე ოფიციალურად თბილისი 2015 წლის აგვისტოში უმასპინძლებს სუპერთასს, რაც მე ვფიქრობ ფეხბურთში ძალიან დიდი მოვლენა არის ჩვენთვის, იმიტომ რომ ჯერ ერთი მთელი ევროპის ყურადღება იქნება ჩვენს დედაქალაქზე მოპყრობილი, მეორე ის რომ ჩვენი ფეხბურთის განვითარებისთვის ძალიან მნიშვნელოვანი გადაწყვეტილება იქნა მიღებული.